თქვენ ორი მარტიდან დედაქალაქის მიმართულებით წასვლა დილის საათებში გადაწყვეტეთ, ჩქაროსნული მატარებლით ვერ ისარგებლებთ. ფოთის რკინიგზის სადგურში ამბობენ, რომ მიზეზი ტექნიკური გაუმართაობა, რის შედეგადაც განრიგში ცვლილებები შევიდა. დღის განმავლობაში თბილისის მიმართულებით მხოლოდ ერთი რეისი შესრულდება. დილი გადიოდა 8 საათზე, ის მატარებელი არ გავა ტექნიკური პრობლემების გამო, დროებით შეფერხება და შემდეგ დაინიშნა ისევ. სიახლეს მოქალაქეები უარყოფითად აფასებენ. ხშირად გვიწევს სიარული თბილისში და ძალიან კარგი არის, რაც ახლა არის და თუ შეიძლება იყო იქნება ძალიან სამწუხარო, მარტო ჩემთვის არა, ბევრის აზრი ვიცი, რომ იქნებიან უკმაყოფილოები. ნამდვილად არ ვეთანხმები, არასასურველია. დილას აღამას უფრო ხელსაყრელი არის, ვიდრე დღეში ერთხელ. ჩემი აზრით კარგი იქნებოდა, ისე განრიგი ყოფილიყო. დღეში ორჯერ. უფრო კომფორტულია, ორჯერ მგზავრობ. Თუ როდის აღდგება ძველი განრიგი, ამაზე ზუსტ პასუხს ფოთის რკინიგზის სადგურში ვერ ამბობენ.